ეს არის დილის არხი რადიო იმედზე თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად მოგესალმებით დილამშვიდობისა ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ბრუნდებით სტუმართან ერთად წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმარს გურამ მეგრელიშვილს მწერალ ძალიან საინტერესო ავტორს რომელიც მნიშვნელოვან აქტუალურ თემებზე მუშაობს კონკრეტულად დღეს ჩვენ შევეხებით ერთ-ერთ მიმართულებას ერთ-ერთ მნიშვნელოვან თემას როგორ გადაერთოს მოსწავლე დასვენების რეჟიმიდან სასწავლო პროცესზე და რა ფაქტორებზე უნდა გაამახვილოს ყურადღება მშობელმა როდესაც ის გეგმავს მისი შვილის აქტივობებს გურამ თქვენ ხართ ძალიან საინტერესო ინტერესო წიგნების ავტორი ჩვენ ამ წიგნებზე ქონია სტუდიაში საუბარი და მნიშვნელოვანი არის აი თქვენი ხედვა თქვენი რჩევა თქვენი რეკომენდაციები იმიტომ რომ სასწავლო წელი შეიძლება იწყება მოსწავლეებისთვის მაგრამ მნიშვნელოვანი გამოწვევის წინაშეც დგან ამ მშობლები მოდით დავიწყოთ გადართვის ეტაპიდან აი როგორ უნდა გადავერთოთ ნელ-ნელა სამუშაო რეჟიმზე იგივე დილის ადგომა ხო ბანალური თემა არის მაგრამ ხშირად საუბრობენ იმაზე მშობლები რომ ზაფხულის დასვენების შემდეგ უჭირთ შვილებს გაგვიძება და სკოლაში წასვლა ჩვეულ რეჟიმში ჩადგომა. კი ბატონო, მადლობა შეკითხვისთვის, მივესალმები მსმენელს. პირველი რაც შეიძლება ვთქვათ, არის მოდი დავყოთ ლუკმებად ახლა ეს საკითხი და უფრო მარტივი იქნება. პირველი არის ის, რომ რეჟიმების სვლა მხოლოდ ბავშვების და მოზარდების პრობლემა არ არის, ზუსტად ასევე ვართ ჩვენს. პირობიტად ერთთვიანი კარგი დასვენების შემდეგ საშინელება სამსახურში დაბრუნება და რუტინაში ჩაჯდომა, ხო? ეს ბუნებრივი ამბავია, იმიტომ რომ ჩვენი ტვინი ეჩვევა ერთ რეალობას და მეორე იქიდან მეორე რეალობაში გადასვლა ყოველთვის რაღაც გარკვეულ შინაგან პროტესტთან ან რაღაცა თქვათ დამოკიდებულებებთან არის კავშირი. ეს ერთი ამბავი, ხო? როგორ უნდა მივაჩიოთ და როგორ უნდა გადავიყვანოთ რეჟიმიდან რეჟიმზე ბავშვი? საინტერესო რაღაც წავიკითხე, რომ მე-20 საუკუნის დასაწყისამდე, ესე იგი, ამერიკაში სკოლებში არ იყო შესვენება. ანუ არისვენებდნენ. სწავლის პროცესი იყო მთელი წელი. და ეს მთელი წელი, ესე იგი, სწავლა იყო განაწილებული ისე, რომ დასვენებები სულ ჰქონდათ. თქოთ, ну, თქოთ, მარტო ზაფხულში კი არისვენებდნენ სხვადასხვა დროს, მაგრამ აღმოჩნდა მერე, რომ ესეთი ძალიან შეძლებული ოჯახის შვილებს ჰქონდათ საშუალება რომ ზაფხულობით წასულიყვნენ სადღაც აგარაკზე და დაესვენათ და ღარიბი ოჯახის შვილებს ამის საშუალება არ ჰქონდათ. და ეს რომ გაეთდა თან მოკლედ სხვადასხვა იქ შტატებში ხო სხვადასხვა ისე ვთქვით კლიმატური ამბავი არის და იმ შტატებში სადაც ძალიან ცხელოდა გადაწდა რომ ანუ ესე ხოვერ გააკეთებდნენ რომ ვთქვათ შეძლებული ოჯახის შვილები წადი დასასვენებლად და ღარიბებმა გააგრძელონ სწავლა და ამიტომ შემოიღეს საზაფხულო არდადეგები. რაც არ იყო ასე ვთქვათ სასწავლო პროგრამით გათვალისწინებული და ეს რეკომენდაცია არ გაუციათ ფსიქოლოგებს, რომ ვთქვათ აი კარგია თუ ერთთვიანი ან ორთვიანი წყვეტა იქნება სწავლის პროცესში. მე ზოგადად მომხრე არ ვარ რომ როცა ოფიციალურად ისვენებს ბავშვი ესე დააძალო და რაღაცები გააკეთებინო, მაგრამ შობელმა ალბათ სკოლისთვის მოსამზადებელი პერიოდი უნდა დაიწყოს სკოლამდე მინიმუმ 2 კვირით ადრე. ანუ რადგან ახლა ჩვენი სისტემა და მთელი მსოფლიო გადასულია იმაზე რომ ყველა ისვენებს, ანუ წვეტა არსებობს და საზაფხულო არდადეგები, ან საზამთრო გააჩნია სად ცხოვრობს ხო ადამიანი, რომ კლიმატურას ვთქვა სარტყელში. რადგან ეს მაინც არსებობს, ერთადერთი გამოსავალი მშობლის არის ის, რომ რეჟიმი არ გააწყვეტინოს ბავშვს, თუნდაც ეს იყოს თამაშით ან რაღაცა პატარ-პატარა აქტივობებით და თუნდაც სკოლამდე 2 კვირით ადრე ის სკოლის დაწყების დროს გააღვიძოს ბავშვი და გაიყვანოს თუნდაც ასე ერთად. და როდესაც ეუბნება, ვთქვათ, პირველ კლასელი მოსწავლე, ხო, მოდი დაწყებით საფეხურზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ ნუ აქ კიდევ სხვა გვარი მდგომარეობა არის. როდესაც ეუბნება, რომ ეძინება, არ მინდა ადგომა, არ მინდა წასვლა, იმიტომ რომ მართლა ეძინება, იმიტომ კი არა რომ სკოლაში წასვლა არ უნდა. კი, მესმის რომ აქ რეჟიმზე არის საუბარი, მაგრამ აი ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ არ გაუჩნდეს შულს პროტესტის გრძნობა, როდესაც
ის არის პირველი კლასის მოსწავლე, ხო? ან დაწყებითი საფეხურის მოსწავლე, რომ არ გაუჩნდეს რაღაცა ტიპის ნეგატიური დამოკიდებულება, ხო? აი, როგორ უნდა მოიქცეს მშობელი, როგორ უნდა დაუსაბუთოს მან, რომ ის უნდა ადგეს, აუცილებელია, რაღაცა, ხო, არსებობს ალბათ ჯადოსნური სიტყვები, რომელიც უნდა გამოიყენოს. ჯადოსნურ სიტყვებთან ერთად და უფრო უკეთესი ჩემი აზრით მაინც არის ხოლმე ჯადოსნური მოქცევები. ანუ სიტყვები ერთია, მაგრამ რაღაც კონკრეტული ქმედებები უფრო მუშაობს. პირობითად თქვა, თუ პირველ კლასელს აქვს ძალიან დიდი პროტესტი, ან უბრალოდ ვერ იღვიძებს და ეს რაღაც ამბავი აქვს თქვა, ხო, სკოლასთან დაკავშირებით. სკოლის ადმინისტრაციასთან შეთანხმებით, ოღონდ ისე კი არა, რომ აი ვერ იღვიძებს ჩემი შვილი და ნუ როცა მოვა, მაგრამ რაღაცა თქვა, აი ვადა რომ აიღოს, თქვა პირობითად ერთი თვე და ერთ თვეში მე ამას რამენაირად მოვაგვარებ და პირობითად შვილს უთხრას, რომ მოდი დღეს თუ დავაგვიანეთ 15 წუთი, ხვალ ვეცადოთ რომ დავაგვიანოთ 10 წუთი. ზეგ დავაგვიანოთ თქვა 5 წუთი და მერე მივიდეთ 5 წუთით ადრე. აი რაღაც აი თამაშის ფორმა უნდა მისცეს მშობელმა წასვლა, სკოლაში წასვლა უნდა იყოს გართობის ნაწილი. ზოგადად შეიძლება გასაკვირი იყოს, მაგრამ ჩემი გამოცდილებით მე ბევრი წელი ვასწავლი. ჩემს მოსწავლეებს ყოველთვის მოსწონთ წესები. ოთეს არ უნდა იყოს რაღაცა ისეთი ხისტი სამხედრო წესები, მაგრამ წესები ძალიან, აი პირობით რაღაც წესი თუნდაც ის, რომ მოდი ერთ დრო შევიკრიბოთ, რომ ერთი ამბავი ერთდროულად დავიწყოთ, აი ამას ვთხოვ ხოლმე, რომ მოდი 9 საათზე ყველა თუ შეძლებთ დავიწყოთ სწავლა. კანა ის, რომ ვინც მოხალთ გაიწკეპლებით და 200 დაგიწერ და ასე შემდეგ. აი თუ შეიძლება ერთ დროს დავიწყოთ, იმიტომ რომ ისეთი მნიშვნელოვანი რაღაც შეიძლება თქვა დასაწყისში, რომ არ მინდა შენ გამოაკლდე, იმიტომ რომ შენ ხარ ამ კლასისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. აი ასეთი პიროვნული ურთიერთობა ბავშვისთვის ძალიან რაღაცნაირად ესეთია ხოლმე რა. დასაფასებელი. თანამშრომლობა, ხო? თანამშრომლობა, ოღონდ წესების, აი წესების ნაწილი უნდა იყოს მკვეთრად განსაზღვრული. დაცული, ხო? ეხლა მშობელმა ერთი დღე ბავშვს უთხრა, რომ რატო აგვიანებ და აი რას ქვია, ვაგვიანებ და შენიშვნას მოგცემენ და მეორე დღეს თვითონ ჩაეძინა და ფართხაფურთხით აყენებს მერე ბავშვს. ესე არ გამოვა, ხო ხთებით? ანუ თვითონ მშობელს თუ იცავს ამ თამაშის წესებს, ბავშვს ძალიან მოსწონს. იმიტომ ბავშვებს თამაში ხო უყვართ და ყველა თამაში შეიცავს წესებს. რატომ მოსწონს ის თამაში? მარტო კი არ ერთობიან. აი ამ თამაშის შემადგენელი ნაწილი არის გარკვეული წესების დაცვა. და ეს ბავშვისთვის არის ძალიან კარგი. აქვე კითხავთ გურამ, იმიტომ რომ ესეც ალანაკლებ მნიშვნელოვანი საკითხი არის, დავალებების მომზადება. ხო, ჩვენ ვიცით, რომ ეხა პირველი კლასი ნაკლებად დავწერთულია, მაგრამ მეორე, მესამე, მეოთხე კლასი, ხო? როდესაც აი წარმოვიდგინოთ, ხო, ესეთი რეალური სცენა ალბათ ყოველთვის ახლობელი და ნაცნობი არის, როდესაც შვილი ბრუნდება სკოლიდან და მშობლის პირველი კითხვა, ბევრი დავალება გაქვს, შემდეგ კი კითხვა, როდის დაждები სამეცადინოთ, როდი აი შაბათკვირასაც არის ხოლმე, ხო, სხვადასხვა მოსაზრებები, შაბათს უნდა გააკეთოს პალასკევს კვირას, როდესაც ის რამდენჯერმე ამეორებს აი ამ თავის კითხვას და გარკვეულწილად პროტესტის გრძნობასაც იწვევს. მაგრამ აი როგორ უნდა მოიქცეთ მშობლები ამ შემთხვევაში, როგორ უნდა შევახსენოთ, შევახსენოთ თუ არა უნდა საერთოდ და როგორ უნდა გამოვიმუშავოთ აი ეს ჩვევა, რომ მოსწავლე მივიდეს და დავალებებ თავისი საქმე გააკეთოს. მე მაქვს მოკლედ ერთი ესეთი ხომ შინაგანი დავალება, ასე ვთქვათ, რასაც ვაკეთებ ჩემს მოსწავლეებთან და ესეთი ამბავი მაქვს, რომ მე ვაყვარებ ჩემს მოსწავლეებს კითხვას. ანუ ჩემი საგანი არის ის, რომ ვაყვარებ წერას და კითხვას, მხატვრულ წერას და წიგნების კითხვას. ეს მე მგონი ახლა შეიძლება ვიღაცა ვთქვას, რომ რა მარტივი ამბავია, მაგრამ ფიქრობ, რომ ძალიან რთული საქმეა, იმიტომ რომ მოზარდი, რომელიც მოდის და საერთოდ არ კითხულობს არაფერს, ვთქვათ, ერთი თვის მერე ჩემს კლასში ხდება კარგი მკითხველი. ნუ ყოველ შემთხვევაში რაღაც ამნაბიჯებს გავს. როგორ ვაკეთებ ისეთ ამას, ესეთ ტექნიკა მაქვს ძალიან ამართლებს, რომ პირობითად ვეუბნები, რამდენი გვერდის წაკითხვა შეგიძლია შენ ყოველდღიურად, ოღონდ ეს უნდა იყოს ყოველდღიური ამბავი, ის არა რომ აი ხა დღეს მოახერხე და ხვალ არა. Ну ვიღაც ამბობს თქვა 10 გვერდი, ვიღაც ამბობს 100 გვერდი, ვიღაც ამბობს 1 გვერდი თქვა, ხო? აი მე ვეუბნები, რომ მოდი შენი მინიმუმი ავიღოთ. ყველაზე მინიმუმი, ხო, რაც შეგიძლია. პირობითად იყოს 1 გვერდი, ოღონდ 1 გვერდი უნდა იყოს 1 გვერდი. და გააკეთებ თქვა ცხრილს, მიაკრავ მაცივარზე და ყოველ დღე რო წაიკითხავ ერთ გვერდს, აღნიშნავ რომ მე დღეს ჩემი ერთი გვერდი წავიკითხე, მოდი ხუთი გვერდზე ვთქვა. და მე ვთავაზობ, ანუ ეს ტემპი მატულობს როგორიც, რომ ვეუბნები, რომ შენი მაქსიმუმი ხო არის ხუთი გვერდი, შენი რეკორდი შინაგანი ხო არის, მოდი ალბათ თუ მოახერხებ, რომ გადახვიდე თქვა 7 გვერდზე და თუ ამას გააკეთებ, შენ ჩემგან გექნება
ჯილდო ასე ვთქვათ, შინაგანი რაღაცა შექება, რა ვიცი, რაღაცა რაც შეიძლება იყოს ვთქვათ. ო, პირველ რიგში შენ თავთან გექნება შენ ეს ჯილდო, შენ თავისგან გექნება მიღებული, იმიტომ რომ რაღაცნაირად გაზარდე შენი მონაცემი, რაც ქონდა. და ეს ესე ვთქვათ, აი ეს ხუთი გვერდი მე ყოველთვის გადაიქცევა ხო მინიმუმ 30-40 გვერდად. ოღონდ ეს უნდა იყოს ჩვევაში, ჩვენ ხო ადამიანი ცხოვრობს, მოკლედ ჩვენ ცხოვრობთ ავტომატური მოქმედებების რეჟიმში. იმიტომ რომ გადავრჩეთ ჩვენმა ტვინმა ეს ასე ვთქვათ გამოსავალი მოიფიქრა. ხა ყოველდილი შენ თუ იფიქრებ როგორ გამოიხეხო კბილები, ან როგორ რომ მიდიხარ გზაზე, ნიშნების ცნობას თავიდან თუ დაიწყებ რომ ეს ნიშანი ამას ნიშნავს და უბრალოდ ან ავარიაში მოყვები ან ვერ გადარჩები, ხო? ანუ ავტომატური მოქმედებები არის ჩვენი გარანტია რომ ჩვენ გადავრჩებით მარტივად. იმიტომ რომ სხვა რაღაცებზე ვიწყებთ ფიქს. მე ვცდილობ რომ ჩემ შემთხვევაში კითხვის ნაწილი ბავშვებში გადავაქციო ავტომატური მოქმედებების ასე ვთქვათ რანგში გავიყვანო რა. და იმ შობელი როგორ უნდა მოიქცეს? ეს შობელმაც ეგ უნდა გააკეთოს. ანუ ეხლა ისეთი ფუშინგის ამბავი არ შეიძლება რა ბავშვზე რაღაცა ის დაწოლა ზევიდან რა. ანუ უნდა რაღაცნაირად გაითვალისწინო მისი რესურსი. ყველა სხვა შეუძლია, ეხლა ვიღაც იბადება ისეთი რომ 5 წლის არის და წევა 40 კილოიან რაღაცას თქვა და ზოგი არის 30 წლის და იმას მაშინაც არ შეუძლია მისაწევა. ანუ ბავშვის რესურსი უნდა გაითვალისწინო და მიზანი უნდა იყოს ის რომ ბავშმა შეძლოს რაღაცის დაძლევა. ხა შენი მიზანი თუ ის არის რომ რაღაც მაღალი ნიშნები მოიტანოს და შენი ეგო დააკმაყოფილო იმითი რომ ჩემი შვილი კარგად სწავლობს, ნუ ეხლა მაშინ რა ვიცი სხვა შევები შეუძლიათ მიიღონ. ჩემი მიზანი არის ხომ რომ ჩემი შვილი არ იყოს უბედური სკოლაში სიარულის დროს. და თან რაღაცა თავის ისეთ შედეგი მიიღოს, რომ ყოველ შემთხვევაში რაღაცა თქვა ცხოვრებისეულ ამბავში განვითარდეს, ხო? ხო ესეა. არც ერთ ჩემი შვილი არ მიმეცადინია სიმართლე რომ გითხრათ, ყოველს აკეთებენ თვითონ. და აი ეგ მივადგეთ კიდევ ერთ-ერთ მნიშვნელოვან და საინტერესო საკითხს. აი იწყება ხო ახალი ეტაპი, ჩვენ ყოველი ახალი სასწავლო წელი არის ახალი ეტაპი, ხო? გარკვეულწილად და მშობლებს რა თქმა უნდა აქვთ სურვილი და დაკავებულები იყვნენ შვილები და სკოლის გარდა რა თქმა უნდა რაღაცა ჩაერთოს სხვადასხვა აქტივობებში, იქნება სპორტი, ასე შემდეგ თუ ასე შემდეგ. აი როგორ უნდა გადაგეგმონ ხო რაღაცნაირად გვაქხოლმე ხო რაღაცა მის მონახაზი, თქვათ მუსიკა, სპორტი, უცხოური ენა, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. აი როგორ უნდა ხდებოდეს და რამდენად აიგივე დღის გრაფიკში თავისუფალი დრო რატომ არ უნდა ხონდეს? უნდა ხონდეს თუ არ უნდა ხონდეს? აი ეს კითხვები გვაქხოლმე ხდია. არა ბავშვ უნდა ქონდეს კი არა, აუცილებლად უნდა ქონდეს. მე სასწავლო პროგრამაში შევიტანდი დასვენების 1 საათს თუნდაც. აი ხო რაღაც ისეთი ამბავი, ხა შეიძლება უცნაურად ჟღერს რა, მაგრამ ერთადერთი პერიოდი, როცა რა ვიცი, ხა ნორმალურად ადამიანი ის ხა ვიღაცა იტყვის, რომ წამოკოტრიალებული რო არის ზოგიერთი, თქვათ, მამაკაცი პირობითთან ქალბატონი და რა რითი იღლება, რასაკეთებს. ანუ ეგეც არა, ეხა ეს ხო ხვდებით რომ არ არის ეს სწორი დამოკიდებული. ერთადერთი პერიოდი, როცა ჩვენ მართლა ვერთობით და ვისვენებთ, ეს არის და რაღაცა ცხოვრებას თამაში შევიმეცნებთ, ეს არის ბავშვობის. ეხა იქაც რო წაართვევ იმ დროს, რო შენ გახდი მე რაღაცა გარკვეული კორპორაციების მონა, რომ გამუშაო და შენით ფული იშოვო და შენ არსებობისთვის მოგიწიოს ასე ცხოვრება, მე არ მგონია რომ ეს სწორი იყოს რა. რაც უფრო ბევრს თამაშობს ბავშვი, მგონია რომ უფრო მეტად უვითარდება შემოქმედებითი უნარები და უფრო საინტერესო ადამიანი შეიძლება გაიზარდოს და უფრო მეცაც მიაღწიოს. ანუ ბავშვობა წარმეული ბავშვი გაიზრდება და მერე დაიწყებს თამაშს. რა მნიშვნელობა აქვს? ანუ მან ხო უნდა ითან როდესმე ხო უნდა გაიაროს? ანუ ყველა საკმა უნდა გაიაროს თავისი განვითარების ეტაპი და გზა. ეს არ უნდა იყოს, აი როგორ ვთქვა, მე თამაშსაც გადავაქცევ ხოლმე შემეცნების პროცესად. მე ესე ვაკეთებ რა, ანუ პირობთ მეუბნები რომ აი საგაკვეთილო პროცესი ჩემთან არის თამაში. ან თამაშობენ და თამაშით თქვა შეიმეცნებენ იმ გარკვეულ ტიპის, მე ეს მოვიფიქრე ხა ყველა საგანში ალბათ მას არ შეუძლია. და აი როგორ უნდა დაგა ერთად უნდა მოხდეს შერჩევა, რაზე ჯობია რომ გაამახულო ყურადღება, ხო? აი ძალიან დიდი ბაზალი გაჩნდა ამ ხრივ, ეხა ჩვენ არ დავასახელებთ რა თქმა უნდა, კონკრეტულ მიმართულებებს, მაგრამ არჩევანი ყოველ შემთხვევაში დიდია და ვდგებით მეორე პრობლემის წინაშე, ხო? რაღაცნაირად როცა არჩევანი ნაკლები გაქვს და შეზღუდული გაქვს, თითქოს უფრო მარტივად იღებ გადაწყვეტილებას და როცა დიდი გაქვს არჩევანი, იბნე
მიევი და რაღაცნაირად გინდა რომ ყველაფერი მოიცვა. სადატაროთ ბავშვი ვარ. სადატაროთ და როგორ დიახ. ხა მოდი თბილისში ვართ და თბილისზე ვილაპარაკო თქვათ. გორში გორელებმა თქვან და ასე შემდეგ სხვაგან, მაგრამ თბილისში, ესე იგი ბავშვი რომ მიიყვანო ერთი ლოკაციიდან, ანუ თქვათ სამ წრეზე პირობითად ატარებ, ხო? ალბათ ერთი საათნახევარი მინიმუმ უნდა გაატაროს გზაში. აი წარმოიდგინეთ რა ხელა პრობლემა შენ თვითონ ადამიანი რომ გადაადგილდება ეხა სამ სხვადასხვა სამსახურში რომ გიწევდეს მისვლა, ხო? ეგ დაგღლის მარტო სხვას რო ყოველფერ თავი დავანებოთ. და ეს ბავშვები მე რო ვაკვირდები ხოლმე დადიან ერთი ადგილიდან მეორეში, მეორედან მესამეში, ჭამასაც გზაში თუ რაღაცას მოასწრებენ, არიან აი ესეთი ამოღამებული თვალებით, ის თამაშიც აღარ უნდათ, იმიტომ რომ რავიც აღარ მოედნები და ისინი ძიდათ აღარ არის რომ სადღაც გაერთო და ფაქტობრივად არიან გაღიზიანებულები. ეს გაღიზიანება ბავშვების საიდან მოდის? იქიდან მოდის რომ ანუ ენერგიას ვერ ხარჯა, ეხა თუ იმეს გონია რომ ბავშვი ენერგიას სწავლა განათლებაში და ბევრი მასში დახარჯავს, რა ქვია, შემეცნების დროს დახარჯავს, ეს ძალიან ცდება. ანუ ბავშვი ენერგიას ხარჯავს თამაში. აი იქ რო იხარჯება და იღლება მისი გაღიზიანების ესე ვთქვათ ეს რაღაცა დონეკლებულობს და ჩვენ ანუ ამის დახარჯვის საშუალებას არ ვაძლევთ და მხოლოდ ესე ვთქვათ ერთიდან მეორე ადგილ, ანუ ინგლისურიც უნდა ისწავლოს, რაღაცა ვთქვათ ხატვაც, ცეკვაც, რაღაცა კიდე დამატებით ამბავი შეიძლება დაიმატოს, იმიტომ რომ ну გვინდა რომ ყველაფერი მოასწროს. იმიტომ რომ ალბათ მშობლებს გვაქვს შეგრძნება რომ ჩვენ ვერ მოვასწარით რაღაცა და ეხა ჩვენ შულებს უნდა მოასწრები რაღაცა ვაიძულოთ რომ მათ მოასწრონ. ანუ ეს კონიბრულად უნდა მოხდეს აი ამ ყოველთვის განანაწილება და ბავშვის იდეალური ამბავი არის რომ ძალიან კარგია, კარგია ისეთი ალბათ სკოლები სადაც თავმოყრილია ეს ყველაფერი და რაღაც ერთ სივრცეში შეიძლება ეს ყველაფერი გააკეთო. ეს კიდევ შეიძლება რომ პირობითად აი ერთ ამბავს მიიებას ბავშვი, იმიტომ რომ ეს იდეალური იქნება, მაგრამ ეხა არ ცხოვრობთ ეხა ჯერჯერობით იდეალურ გარემოში და ესე არის. გურამ, და ჩვენი საუბრის ბოლოს ძალიან საინტერესო ვიდეოებს ავცერებთ ხოლმე თქვენ პირად გვერდზე და ხშირად საუბრობთ ხოლმე ტვინის მახეზე. ხო, რაღაცა ისეთე და ძალიან საინტერესო მიგნებები არის ხოლმე, დასაფიქრებელი, შეიძლება ეს უბრალოდ აი ამ ჩვენი გადაცემის თემასთან კავშირში არ არის, მაგრამ ყველაფერი მიზეშედეგობრივ კავშირში არის მაინც ერთმანეთთან, აი თუნდაც აი ეს ბოლო რაც ახსენეთ, ხო, რომ მშობლები რაღაცნაირად ხშირად ვცდილობთ ხოლმე, რომ ჩვენი სურვილები, მიზნები, ოცნებები და ასე შემდეგ გადავიტანოთ ჩვენს შვილებზე. ხო, ეს ჩვენი ბუნებრივი ამბავი არის ადამიანის თავისი ნარცისული იდეალური მეს ხატის გადატანას ახერხებს ან ცდილობს რაღაცას, რაღაც ობიექტზე გადაიტანოს. ხშირ შემთხვევაში ეს არის ხოლმე პირადი ურთიერთობები, ვთქვათ, პარტნიორული ურთიერთობები და მე ეს პარტნიორული ურთიერთობები ყოველთვის რაღაცნაირად არ თავდება ხოლმე კარგად. და მეორე, ანუ ეს სულ ამბობ ხოლმე, რომ ქართული რეალობისთვის ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევა ილია ჭავჭავაძე მას იწინასწარმეტყველა 99 ქრივში არის ის, რომ მშობლები შვილებზე ცდილობენ ამ თავისი იდეალური მეს ხატის გადატანას და ყველა საკუთარ ვერეალიზებულ ამბავს ესე ვთქვათ მიაწერენ შვილებს და უნდათ რომ მათ განახორციელონ ეს ამბავი, ვთქვათ, მე არ გავომივიდა ის რომ ვერ გავხდი მოჭიდავე, ხა აბა ჩემო შულმა კეთილი ინებოს და იაროს ჭიდაობაზე და ჩვენ არ ვეკითხებით მათ რა უნდათ. აი მე ხა ვთქვათ შეხვედრების, ჩემი შეხვედრების დიდი ნაწილს რო ვუთმობ ხოლმე გამოკითხვას და ვეკითხები ჩემს ასე ვთქვათ სტუდენტები არიან თუ დამსწრეები, აი ამას ვეკითხები ხოლმე რომ რააზე ოცნებობდი ბავშვობაში და ეს შენი ოცნება არის თუ არა რეალიზებული ახლა. Ну, ბევრი ამბობს რომ კი და მე კარგად რომ დაფიქსებიან ხოლმე აღმოჩნდება რომ არა. მათი ოცნება ისევ ისე დარჩა ვერ რეალიზებული და აბა მაშინ რისთვის ცოცხლობს ადამიანი თუ რაღაც თავისი ოცნებისკენ სვლას ვერ ბედავს. აი მაშინ რა არის ცხოვრება ის რომ დავხარჯო ახალი პერანგის ყიდვაში რაღაცა ყოველდღიურ რაღაც რეჟიმს თქვათ სამთვეში ერთხელ რაღაცა ფული და მე ამ ფულისთვის ვიმუშაო რაღაცა პერიოდი და ესე ჩავერთო ამ ციკლში და გავხდე რაღაცა ესეთი საერთო რაღაცა იმისი მონ ეს არის თქვათ ცხოვრება. მე მგონია რომ ეს არ არის საინტერესო ცხოვრება რა. ეს ის მოსახერხებ ამას ადამიანი ყოველთვის მოახერხებს და გააკეთებს. და ეს არის გარკვეულად ხო აი რაღაცნაირად ჩვენი მახე მშობლებისთვის ტვინის მახე და როგორ უნდა საკუთარ შინაგახმას როგორ უნდა დაველაპარაკოთ ასეთ შემთხვევაში და როგორ უნდა ვაიძულოთ რომ რაღაცნაირად წინაპლანზე წამოვიდეს სხვა ადამიანის სხვა ინდივიდის ინტერესი და ეს გავაცნობიეროთ.
ყველაზე აი ზუსტად მაგ მაგიდან თავის დაღწევა იწყება იმითი, რომ შენი თავი უნდა დააყენო იმის ადგილას და გაიხსენო, რომ შენს ასე მოგექცნენ თავის დროზე. ანუ შენც ხო იყავი შვილი და შენშიც ჩადეს ეს რაღაცა, ანუ შენც გაიძულეს რაღაც მომენტში, რომ შენი ოცნება დაგეთმო და გეთქვა მაგალითად ის, რომ იცი რა, ჩემ დროს იყო ხოლმე, რომ ძალიან მაგარი და მომგებიანია, ან სამედიცინოზე უნდა გესწავლა, ან იურიდიულზე, და რა ვიცი, მივიღეთ უამრავი სამედიცინო დამთავრებული და იურიდიულ დამთავრებული ადამიანი, რომელსაც ეს საქმე საერთოდ არ აინტერესებს და ეჯავრება, ხო? ანუ თუ კითხავ და ვთქვათ, ხარს დაუჭერ შულს და ეტყვი, რომ აი რა ვიცი, რაც შენ გინდა, მოდი ოღონდ გამოუკვეთოთ ეს მიზანი და მე შენს გვერდითვა რა, აი ამ მაგალითს სულ ხომ და აქაც მინდა მოუყვე და მაგი დავასრულებ. გერმანიაში წავაწყდი, ესეთ ამბავს, რომ მოკლედ დედას მიყავდა ბავშვი 3 წლის დაახლოებით და წაიქცა ეს ბავშვი. რაც ველოსიპედით მიდიოდნენ. და ეს ქალი გაჩერდა და ეუბნება დედას, რომ ისა დედა ეუბნება შვილს, რომ ხო არაფერი გეტკინა, ბავშვი პასუხობს სტერილით არა. მე ეუბნება, რომ მე შენთან ვარ, უსაფრთხოდ ხარ, ნუ გეშინი აქვე ახლოს ტრიალებ და თუ გინდა დაგეხმარები და აგაყენებ. კი არ ეტაკა და კი არ ცადა რომ აეყანა ხელში და ჩახულა, აბა ხა როგორ ეს არ დაგემართა და ეს როგორ წაიქეცი, ან შენს აზიზღარო და ყველა სხვები არ ეცემიან შენ ეცემი და ანუ უთხრა რომ გარანტია შენი უსაფრთხოების მე აქ ვარ, შენს გვერდით ვარ. მაგრამ თუ არ გინდა რომ დაგეხმარო, არ დაგეხმარები და შენით მოახერხე და ის ბავშვი ადგა თავი. აი ჩემთვის ეს იყო ძალიან მაგარი ცხოვრებისეული მაგალითი. აი ეს არის სწორედ ტვინის მახისგან თავის დახსნა, რომ ჩვენ სხვისი არსებ, ანუ ჩვენ გავითვალისწინოთ, რომ სხვასაც აქვს რაღაც რესურსი ამ ცხოვრებას გაუმკლავდეს. ჩვენ იქვე უნდა ვიყოთ, მშობლები, ეს ჩვენი ვალდებულებაა, რომ თუ დაგვიძახებს და შველას მოითხოვს, ეხა კი არ უნდა უთხრა, რომ მიხედე შენ თავს. მაგრამ თუ არ დაგვიძახებს და შეუძლია რომ რაღაცა პრობლემები დაძლიოს თავის, დავეხმაროთ ამ ამბავში, რომ იყოს დამოუკიდებელი. ანუ ყველა ადამიანი ვიბადებით დამოუკიდებლები ვართ რა. და ვალდებულებიც ვართ, რომ ესეთები მერე წავიდეთ იმ ქვეყნად. დამოუკიდებელი ქმედებები, შემდეგ დამოუკიდებელი გადაწყვეტილების მიღებასაც ასწავლის ადამიანს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი ხდება. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ამისთან არის კავშირში რა. ყველაფერთან არის, მე მგონი, ეს ციკლი ერთმანეთთან დაკავშირებული. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, გურამ მეგრელიშვილი, ჩვენი გადაცემის სტუმარი. ეს არის დილის არხი, რადიო იმედი.